Ráður laddu og ína sjöldi en ráðan og ekki að gjöru við tíkri nebjörn maran. Hún er að laga bint rakjöp servis. Þú er að laga bint að kýta sig vask nebjörn eitt. Það er að tíkri nebjörn ráðan. Nú er að hæri gúi björn í maður sró og gef tráða. Nú er það að rekuð. Það búið mjög björn í enda. Ағат сәйіпс, күчка-күчка, дәрдейінді чырчынне бендро, кейді сұға постып, сад өттіхан, ағат қырылуба мойыцыю да, астық чуа шеу туар етро, әй қырылуба қарға тардам тұрды бұд көн түсті, арау үст үст көш парды, үст үст көбе қырылуба да сәйіп. Ағат кейді, балшы бияр. Dimak majs dalak debian. Ta vinari am mis iniciatori titisa, satvale bian. Nu e mishari, katso, vitom mishari, vitom ekha titon archas, mara. Adeshvili Vashalomidze, ik Murtaza Zodelova, Makaure prochebi saqvarilidze vinsari. Na tsikhidan bacho da ragatsan. Qela ertat ro e bokeria me gigi gigi isa, amat chven sastavs. Ասետ ուղատ գոյպ ձույան դա ունդա չաչո չէ բատայխա։ Չո ունեմիտով շետեգի թուգին դա տարչևնեմ զէ ագերավար դա թուավանը շետեն է տրակ շիտով նախոտ ասացիզ ամտկոտ գոյն դետացվությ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 ու Մերը բիզին ազետա, բոլոս չույնձ էտա, ավը պիրուղ էկս չույնձ է պիկրովստա, մերը դղոլապր դա հանչ էտա, էչույանովսրա։ Հասէչույանովսրա, մագիս կամանդախարդ, մագիս կամանդախարդ, էչույանովսրա, իսե դավուլակ Հատունդա ունդոտես պաչոս դա այմիս ադեշուլիս դալագեպուլի պարտի էր, արգամոչ տեպարով պաչո դա ադեշուլի ալագեպեն թուրա, դա խալխի աղթողանը պետ չէ եկեպեպա, ամորը դիդի մողացես կարտուլ պոլտիկ այչ կաբլատա� Հատոչիրսես է, այդ խիրանի կարսի է, այդ հատոչիրսես է, այդ հապոզիրսես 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 է, այդ
ა სამ კვადრატულ მეტრში მჯდომ გიგის ებზვის იქიდან და ეხა რა ვიცი. მაგდენი ნამუსიც არა აქვს რომ გიგის დამბძოლა არის კადროს რა ვიცი. რეკავს ხალხთან და ეუბნება რომ ეგ უგულავას ხალხია და უგულავას ხალხი. არა ეს მომის აჩემება თუ არის ეს კაიხანი არ დავაგდება მაშინ შეჭა დავაგდება თუ მიხვდება რომ აზრი არ აქვს დავაგდება თუ მიხვდა ესე თავისით ვერ მიხვდება იქნება ვიღაცა გიგა და შენ ჩამოხვიდეთ დაელაპარაკოთ დააწყნაროთ დაამშვიდოთ რაღაც ეგეთი იქნება ქნათ კოკას ეგრეც ვიზამთ ალბათ მარა შენ არიბაზრო ეხა მან ქართველებში არაფერი არა ბიჭო რა უნდა ვიბაზრო შენ ღადა ოფშეჩი მა რა და ვენის მიტან მომტანო არა ბიჭო რა უნდა ვიბაზრო შეში ხო გადარე ამათთან რამის თქმა როგორ შეიძლება ვაფშე შეჩი ას მელა მაგის თქმაც არ გჭირდება შეჩი არა ბიჭო ну амас რაღაცა პატარა ჯგუფი ყავს მალადნიაკურია ვაშაძეს მარა ну ძირითადად გამოყლეებული ბოშები არის ხო ну კამსამული რა კამსამულია რა თითქოს როგორ კამსამულიც არის ეგეც ასტა თვითონ კატასტროფა ბოსი ო ჭიათურელი ნაგლი კონკავშირელია რა მეტი არაფერი ღირებულებების და პრინციპების გარეშე ვაფშე ტიპი მეთამოთ ო კარიერისტი კაროჩი მეტი არაფერი არა ვიცი ბოსი მე თუ დამიჯერებთ აი ჯობია რომ შენ და გიგამ
კი გავაიასნებთ რაღაცას დაველაპარაკებით. აი ვასილიჩიც მას თუ გარისკა და წამოვიდა, აი თქვენსანი რომ დაუჯდეთ. ვასილიჩი ვერ ჩამოვა, მაგრამ ნოს გარეს იყო გიგა ჩამოვა. შენ არ გინდ ხო? ბიჭო რა ვაფშე უფულო თავარი ხა და ეგ მაქენ მე არაფერს არ ვიმარ იმას ვიზავს და რას თუ მოახერხე თაკედან რაღაცე. ხო, ну მოკლედ შეხედე შენ და თუ მაგას გააძრო, რასაც მე გეუბნები რომ ამას დაელაპარაკოთ, ძალიან კარგი იქნება. დაჟე ჩხუბით და იმისიც რომ დაიწყოთ, მაგრამ ბოლო-ბოლო რომ დაალაგდეთ, მე მგონი ხდება. შეიძლება ნახოთ, შეხედოთ. ხო, აი ვოზიშვილი, რა ვიცი, მე ეგრე მგონი ყოველთვის ლაპარაკი მაინც ყველაზე კაი პუნქტია რა, ესე შორიდან რაღაცა ისე. აი, აფრი შორიდან არიყო კაც მანდ ვიყავით და ველაპარაკეთ კბილა და მშვიდად და მე რა ისე გააკეთა ეს. ნახოთ რა, შევხედოთ. ბიჭო, ესენი აგიჟებენ ბოზიშვილი იყო, მე ხო ვიცი აქ რა ვითარება რა. ესენი აგიჟებენ ამას, ნუ ესასწავლე რა, ეს ვაშანზე და ესასწავლე აგიჟებენ. ეს დედა მოტყნულია სათვალეებიანი კალავნი პროჭი. იგი ეგარი კლავნია. ო, ეგარი კლავნი ეგ თესლი ეგასი. ეგ თესლი.